ზოგჯერ არგუმენტი არ არის ისეთი დამაჯერებელი, როგორც ეს ერთი შეხედვით ჩანს. დაიგეთ ნამდვილი არგუმენტების წონა. Argumentები თეა სიჭინავასთან. ყოველ საღამოს მაესტროზე. საღამშიდობისა. ჯაშუშების თემაზე მიხელ სააკაშვილმა პირველი კომენტარი BBC-სთან გააკეთა და ისიც ხუმრობან არის. რუსული დაზვერვა ცუდ დღეშია და რეფორმას ჭირდებაო. ურჩევ თანამშრომლები საქართველოში გამოგზავნონ და აქ ისწავლონ თუ როგორ უნდა გარდაქმნან სახელმწიფო ინსტიტუტებიო. იხუმრა პრეზიდენტმა. არ ვიცი როგორი იუმორი აქვს კრემლში და გაუგებენ თუ არა სააკაშვილის ხუმრობას, მაგრამ რუსეთ-საქართველოს მომავალ პერსპექტივაზე 5 ნოემბრის მოვლენის შემდეგ რომ აქტიურად საუბრობენ ეს ფაქტია. Რა შედეგს მოგვიტანს ოპერაცია ენვერი. ჯაშუშების დაკავების შემდეგ ეს კითხვა ხშირად ისმის. დღეს ოფიციალური თბილისი განმარტავს, რომ რუსეთ-საქართველოს შორის ურთიერთობა იმაზე მეტად არ გაუარესდება, ვიდრე ეს უკვე იყო. ცნობილია მოსკოვის პასუხით, სააკაშვილის ხელისუფლება ქრონიკული ანტირუსული ჯაშუშომანითაა დაკავებული. 13 დაკავებულიდან რუსეთის 4 მოქალაქეა, 6 კი შეიარაღებული ძალების მფრინავი. Политикури елита ერთმანეს ჯაშუშური ქსელის გამოაშკარავებას ულოცავს, მაგრამ გვაქვს თუ არა საქმე მისალოცა, დროსა შეიარაღებული ძალების მფრინავთა უმრავლესობა ჯაშუშობაშია ჭმიტანილი. Ამ საკითხებს რამდენიმე წუთში ექსპერტებთან გავარკვევთ, გია ხუხაშვილი და სოსო ცინცაძე არგუმენტებში. მე ვარ თეა სიჭინავა და თქვენ უყურებთ ток-შოუ არგუმენტებს, სადაც განსხვავებული აზრის მქონე ადამიანები საკუთარ არგუმენტებს იცავენ. Ასე თქვენ უყურებთ ток-შოუ არგუმენტებს და ჩვენი სტუმრები არიან ექსპერტთა კლუბის წევრი ბატონი გია ხუხაშვილი და პოლიტოლოგი ბატონი სოსო ცინცაძე. საღამშიდობისა ბატონებო, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ მობრძანდით და იღებთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობას. პირველ რიგში ვიდრე გადავიდოდეთ უშუალოდ იმ საკითხებზე, რომ იმ კითხებზე პასუხს მივიღებდეთ თქვენგან, რომელიც გადაცემის დასაწყისში დავსვი, იმიტომ რომ ჩვენ ერთი ესეთი ჯაშუშური ქსელის გამოაშკარებება ვნახეთ 2006 წელს, როდესაც შემდეგ გარკვეული მოვლენები მოხდა ამას რუსეთსა და საქართველოს შორის. ეს იყო ერთ-ერთი ასეთი პირველი სიგნალი, როდესაც დაიძაბა ურთიერთობა, როდესაც შემდეგ ვნახეთ რუსეთის პასუხი, როდესაც დეპორტაცია გაუკეთა საქართველოს მოქალაქეებს, რომლებიც ცხოვრობდნენ მოსკოვში, ვნახეთ ის საშინელი კადრები, როგორ ჩამოდიოდნენ ჩვენ თანამოქალაქეები, ესე ვთქვათ, თვითფრინავებით, როგორ ჩამოფრინდებოდნენ და ეს არ იყო სამგზავრო თვითფრინავები. ეს კადრები ყველა ძალიან კარგად ვახსოვს. რა არის მოსალოდნელი ამ ოპერაციის შემდეგ? ეს საინტერესო თემა დღეს და დასავლური მედიის ყურადღების ცენტრშია მოქცეული, მით უმეტეს როდესაც ლისაბონის სამიტია უკვე კარს მომდგარი, მაგრამ მოდით პირველ რიგში სპეცოპერაცია გავაანალიზოთ. მე თითოეული თქვენთაგანის აზრი მაინტერესებს. ბატონო სოსო, ენვერზე რას ფიქრობთ? ესე იგი, მოხდა ის ეთყობა, რაც უნდა მომხდარიყო, ადრე თუ გიამინაიდა. ხლა ჯაშუშობა თუ მზვერაობა, ეს ვიცით, საბჭოთა კავშირის დროს იყოს, რომ ჩვენი იქით მზვერავი იყო და იმათი აქეთ ჯაშუში იყო, ესე იგი რა. ხლა ნუ რაც გინათ ის უწოდოთ, მაგრამ ხლა ბუნებრივია ის, რომ თქვათ რუსეთს აინტერესებს დღეს თქვათ ის პროცესები, რომელიც მიმდინარეობს ქართულ არმიაში, თუგნებად 8 წლის აგრესიის შემდეგ. ესე იგი აინტერესებს როგორც თქვათ პირადი შემადგენლობა, ასე თქვათ იგივე საფრენი აპარატების მდგომარეობა და მთელი რიგი მომენტები. ის რომ ეხლა რუსეთს ყავს ჯაშუშური ქსელი საქართველოში, რა, ეს მე მგონი ესეთი აღმოჩენა არ არის და ესეთი სენსაციური აღმოჩენა მე ამას არ ჩავთვლი, ესე იგი. მაგრამ აქ სხვა საკითხია კიდევ, ის რომ გამოაშკარავებასაც არ ჩათვლით სენსაცია, იქიდან თვითონ გამოვლენას ამ ფაქტის და გამოძიებას და სააშკაროზე გამოტანას, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ვნახეთ წინა კვირის განმავლობაში საკმაოდ მასშტაბური ხასიათი ქონდა და სენსაციური ხასიათი ასე თუ ისე მისცა ხელისუფლებამ, ბატონო სოსო. რა საკვირველია, ესე იგი, ეს იყო ძალზე მნიშვნელოვანი მოვლენა, მაგრამ თუ ჩვენ პირადი აზრი გაინტერესებთ, აი ფილმი მე არ მომეწონა. ფილმი, რომელიც გავიდა ერთ-ერთ ტელეკომპანიის პირდაპირ. დიახ, არ მომეწონა ფილმი, იმიტომ რომ ისეთ დიდ მოვლენას, როგორიც არის, თქვათ, ესე იგი, ჯაშუშების დაკავება, არა, მე ბევრი ესეთი დოკუმენტური ფილმი მინახია თვითონ ამერიკელი ჟურნალისტების და რეჟისორების გადაღებული, რა. იქ სულ სხვა პეცი აქვს, სულ სხვა ეშხი აქვს, თუ შეიძლება ასე თქვათ, რა. ეს, ну, არ ვიცი, ახლა ეს გამოუცდელობა იყო, ეს პირველი ესეთი ფილმია, ერთ-ერთი პირველი ფილმია თუ რა არის, მაგრამ ის რომ ჯაშუშები იყვნენ და ის რომ ესენი ნამდვილად ჯაშუშები იყვნენ და ის რომ თქვათ რა ოპერაცია ჩატარდა, ეხლა ბუნებრივია ჩვენ ბევრი დეტალი არ ვიცით. ეხლა ჩვენ შეიძლება
აიზბერგის მხოლოდ წყლის ზედა ნაწილი გვიჩვენეს ამ ფილმითაც და ამ ინფორმაციას. ეს ბუნებრივია, ასე ხდება. Მაგრამ რატომღაც ერთით რუსეთის ხელწერაეთ იქცა ეს, რომ საბჭოთა კავშირიდან მოყოლებული, რა თუ რუს აგენტებს იჭერენ, იჭერენ სუყოლფის აი ესე, ნუ ერთი ფეხბურთის გუნდის დაკომპლექტება რო შეიძლება. კი. Ну, უფრო მეტი იყო, თქვათ, აი თავის დროზე 60-იანი წლების დასაწყისი იყო ინგლისში. Ара гея 60-იანი წლების დასაწყისი ინგლისში. Машин, ესე იგი, როდესაც აი ლორდი პროფი კრისტინ კელერთან ურთიერთობის შემდეგ გაიყვარო ეს მოდელური რუსეთის მას დასვირვაზე მუშაობდა. Машин თელი აეროფლოტის შემადგენლობა, სავაჭრო წარმომადგენლობა მთლიანად გამოაძევეს იქიდან. ესე იგი, მათ დიპლომატიური ხელშეუხებლობა ჰქონდათ, ამიტომ დაპატიმრება ვერ მოხდა. ესე იგი, გამოაძევეს. ასე იყო ამერიკის შეერთებულ შტატებშიც, ესე იგი. დიახ. სულ ახლო წარსულში, რა. Ну, ასე იყო ეხლაც, ეხლა როგორ განვითარდება შემდეგ მოვლენები? საერთოდ ასეა, როდესაც ქვეყნებს შორის არის ნორმალური ურთიერთობა და ჯაშუშობა ყოველთვის არის, ნუ ამა მეტი რა გინდა დაახლოებით 10-12 წლის წინ პენტაგონის ყველაზე საიდუმლო სამსახურში ამხილეს ისრაელის ჯაშუში. ესე იგი, ისრაელი და თუ კი არსებობს თემა სტრატეგიული მოკავშირეობის, ალბათ პირველ რიგში ეს შეერთებული და ისრაელს შეხება რა, მაგრამ იყო იქო ესე იგი. Ну, ჩაულებრივ ხდება ხოლმე გაცვლა, თუ არის გასაცვლელი. Ну, თუ არ არის, ну, გაძევება ხდება. Მე მახსოვს ვაშინ ამერიკიდან როგორ გამოაძევეს, თქვათ, ამერიკელებმა ბელოსტურა, თუმცა არაფერ შუაში არ იყოს, როდესაც თქვათ, საბჭოთა კავშირიდან გააძევეს ამერიკის დიდი ერთ-ერთი, ну, ჯაშუშობაში მხილებული იყო თუ არა. Ну, იქიდან აი ეს სამაგიეროდ ადეკვატური იმით ბელოსტურა ემსხვერპლა ამას თავის დროზე. ეს საბჭოთა კავშირის ეპოქიდან მოდის, ესე იგი. Ну, ეხლაც არ ვიცი, ალბათ გაასამართლებენ. შემდეგ შეიძლება მოხდეს გაცვლა თუ იმათყავთ ვინმე დაპატიმრებული, თქვათ, როგორც იყო პოლკოვნიკი აბელი. ეხლა ამ დღეებში ეს რუსეთის სახელმწიფო ორგანოების და ну, პრესის გაცოფებაც აიხსნება. ვინაიდან ეს ორმაგი დარტყმა იყო, ერთი რომ აი ესე ჯგუფური მხილება მოხდა და მეორე რომ ემათ პროფესიულ დღესასწაულს. კი ბატონო, უშუალოდ იმ დღეს, როდესაც აღინიშნებოდა. იმ დღეს, როდესაც ვთქვათ, უნდა იქ ცერემონიალები ჩატარებულიყო და რაღაც ცოტა უხერხული იყო და გადაიდო ეს ცერემონიალი. კი ბატონო, მოდით ბატონი გიეს მოსაზრება მოისმინოთ ენვერზე, რას ფიქრობს ამ შემთხვევაში? ენვერი არ ვიცი, ვინ არის ჯერ, იმიტომ რომ არც ის არ ვიქო ენვერი რამდენიც მახსოვს, მაგრამ ერთ-ერთი მამის სახელია თუ არ ვცდები, ერთ-ერთი და კო. ხო, ეხა არ ვიცი, ამას უბრალოდ ისევა. მე თამაში ვეთახმები ბატონ სოსოს, რა თქმა უნდა, რომ ესენი ნამდვილად იყვნენ ეგრეთ წოდებული დავერბლოკებული ადამიანები. თუმცა ნუ ძალიან უცნაურია და ეს ისტორია რომელიც მოყვა ერთმა რომ თურმე საერთოდ საინფორმაციო გადაცემა უთარგმნია და ესე რომ ვთქვათ იმის შიშით რომ ეს არ გახმაურებულიყო ესე რომ ვთქვათ ის დათანხმდა თანამშრომლობაზე თუმცა საინფორმაციო გადაცემა საჯარო ინფორმაციაა და მისი თარგმნა თუ კრიმინალი იყო და ამით ადამიანს ეს შეშინება შეიძლება და მე მანამდე არ მეგონა ხო ანუ ეს ადამიანი ან არის ძალიან დაბალი ინტელექტუალური შესაძლებლობების ადამიანი რომელიც შეშინება შეიძლება თითის ჩვენებით ხო დიახ ან რაღაც სხვა რაღაცაშია საქმე, ხო? უბრალოდ ამას აქვს თავი, რა თქმა უნდა, ეს იყო ჯაშუშური ქსელი და მე ნამდვილად ულოცავს სამართალ დამცველ ორგანოებს, რომ ეს ადამიანები აიყვანეს, მაგრამ სხვა საკითხია, რამდენად მნიშვნელოვანი ქსელი იყო და არის თუ არა ეს აისბერგის ის მწვერვალი, რაზეც ლაპარაკობდა ბატონი სოსო. მე მაქვს საფუძვლიანი ეჭვი, რომ ესე რომ ვთქვათ, ბევრად უფრო სერიოზული და წორნიანი აგენტურა ყავს რუსეთს საქართველოში და ნუ ეს არის წყალქვეშა. ხო. თქვენ ცეზე ფიქრობთ, რომ ბევრად უფრო წენიანი აგენტურა ჯერ კიდევ რჩება? რა შეუხებელი. მე ეჭვი არ მეპარება, რომ აგენტურული ქსელი ამით ლიკვიდირებული მთლიანად არის. მეც გეტყვით რა. მე არ გამოვრიცხავ, ეხა ჩვენ ნუ დავიწყებთ საერთოდ მოწინააღმდეგის ჯეროვნად შეფასება, ყოველთვის ჯობია, აბუჩა თაგდებას რო აი რაღაცა და ასე შემდეგ, ხო? Ну, არ ვიცი, ხარ აბუჩა თაგდება, დაზვერვას პრობლემები აქვს, სააკაშვილი ძალიან წუხს. პირველი რო კარგია, რომ აიყვანეს ჯაშუშები პირველი, მაგრამ თვითონ შეფუთვა ამის, ხო? რაც იყო აგრეთვე ერთ-ერთი მიზანი ხელისუფლების, ხა დღის დამთხევა, ორი დღით ადრე რაღაც ისეთი ესე რო ვთქვათ, ნახევრად ბურუსით მოცული ანონსები და შემდგომ გამზადებული ცხელ-ცხელი ფილმის ჩვენება ერთ-ერთი არხით
რაზეც შეხედეშურის გარდიანშიც იყო საუბარი, გარდიანის სტატიაში, რომელზეც ალბათ ჩვენ ვისაუბრებთ, ხო? ეს ყველაფერი შეფუთვა მაინც და მაინც კარგად არ გამოვიდათ და ბატონო სოსომაც ახსენა, ხო? Ну, ერთი ჩემპიონი მაინც ხონდა ყოველთვის, ერთი სექს სიმბოლო მთელი ამ ოპერაციის, რომელიც არ ჩანდა მთელ ამ ოპერაციაში, ხო? რაც ალბათ რაღაც ხიბლს შეძენდა და დამატებით. ასე რომ ამას წინააღმდეგობრივი ის მაქვს დამოკიდებულება ყველაფერ ამაზე. აბუჩად აგდება, ესე რომ ვთქვათ, ის რომ სპეცსამსახურები რუსული, ესე რომ ვთქვათ, თურმე მუშაობა არ იციან და რაღაცა, ეხა ეს ძალიან ძალიან ეს მარტივი შეხედვა საკითხის ჩემის აზრით, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ბევრად უფრო სერიოზული აგენტურა ყავს რუსეთს და ეს აჩვენა იგივე 2008 წლის მოვლენებმა, როდესაც რუსულმა სპეცსამსახურებმა მოამზადეს ის მასშტაბური ოპერაცია, რომლითაც საქართველოს ხელისუფლება იყო შეტყუებული ხაფანგში გარკვეულ წილად და ნეიტრალიზებული იგივე PR-ის თვალსაზრისით შემდგომი მოვლენები გაშუქება ყველაფერი ამის, ეს ძალიან სერიოზულად მზადდებოდა და მე ვიჩვენ მაქვს მზადდებოდა იმ ადამიანებისგან, რომლებიც ხელისუფლებაში არიან შიგნით და არა გვერდზე, ხო? ეს ერთი და მეორე კიდე იმის თქმა მინდა, რომ ისიც არ არის გამოსარიცხი იგივე სპეცტექნოლოგიების გათვალისწინებით, რომ თვითონ რუსების ჩაგდებული იყოს ეს ჯგუფი იმისათვის, რომ ძირითადად აგენტურიდან რაღაცნაირად აქცენტები გადაიტანონ, ხო? ამიტომ აქ ცოტა ღრმათ არის ჩასახედი ყველაფერ ამაში. მე ესეთი რაღაცეებიც ხდება. როდესაც გინდა რომ შენი ძირითადი აგენტურა ესე რომ ვთქვათ, განსაკუთრებული დარტყმის წინ არ გამოავლინო, ანუ აქცენტები გადაიტანო, ყურადღება გადაიტანო, შენ თვითონ ესე რომ ვთქვათ, ხსნი რაღაცას, გარკვეულ სეგმენტს, მთელი აქცენტები შენი მოწინააღმდეგის გადადის იქით და ამ დროს მზადდება რაღაც ოპერაცია სულ სხვაგან. მე ამ ვარიანტსაც ვერ გამოვრიცხავ, იმიტომ რომ სპეცსამსახურების ისტორიაში ძალიან ბევრი ესეთი მაგალითი არსებობს, ხო? ამიტომ ცოტა უფრო ღრმად დაფიქრება გვინდა, როდესაც ესეც საკითხებზე საუბრობთ, ვიდრე ესე რომ ვთქვათ, რაღაც დავიწყებთ პროპაგანდაზე საუბარს. და ეს აჩვენა კიდევ ერთხელ მეორებ იგივე 2008 წლის მოვლენებმა. გარდა ამისა, რუსეთს დღეს ჭირდება, წყალივით ჭირდება საქართველოსთან ესკალაცია. რუსეთს ჭირდება საქართველოს ესკალაცია, იმიტომ რომ 2012 წლის თებერვალში მე თქვენთან ეთერში მისაუბრე ამაზე, მოდის საპრეზიდენტო არჩევნები რუსეთში, ხო? კი ბატონო. იწყება საარჩევნო კამპანია რუსეთში. რუსეთს ჭირდება, ანუ პუტინს, მოდით პირდაპირ თქვათ, ანუ სპეცსამსახურების ჩრდილოვან ხელმძღვანელს ჭირდება თეთრი ცხენი, რომლითაც შევა კრემში. ვინ უნდა იყოს ეს თეთრი ცხენი? ეს უნდა იყოს საქართველო, ხო? აქედან გამომდინარე ესკალაცია, მტრის ხატი, ეს არის წინასაარჩევნო ტექნოლოგია და მეორე მტრის დამარცხება. ანუ ეს ყველაფერი საქართველოს ხდება რუსეთის წინასაარჩევნო კამპანიის ნაწილი გარკვეულ წილად. აქედან გამომდინარე ჭირდება ესკალაცია, თან ისეთი ესკალაცია, როდესაც საქართველოს გადადგავს პირველ ნაბიჯს ისევე როგორც 2008 წელს. ეს შეიძლება იყოს პირველ ნაბიჯი? რა თქმა, ეხლა ჩვენ გვახსოვს აი ეს მაშინ ჯაშუშური ეს ამერიკის 2006 წლის ისტორია. ანუ დღესაც პრინციპში პირველი ნაბიჯი მოდის საქართველოსთან, აი ეს მე მოდელირებას ვახდე, მე არ ვამბობ რომ ეს ესეა, ხო? ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ უარეს ვარიანტზე. თუ ჩვენ გვინდა ანალიზის კეთება, ხო, უნდა ვიფიქროთ ცუდზე, მოდელირება ცუდ ასოციაციებს იწვევს შეიძლება. ხო, ეს მოდელირება, ხო, ეს მოდელირება ჩვენ თავზე განვიცადეთ, უკვე მე ეგეთ მოდელირებაზე ავსაუბრობ, მით უმეტეს მე ვლაპარაკობ მხოლოდ ვერსიაზე ამ შემთხვევაში და არა როგორც ესე რომ ვთქვათ, არავის დაზაფროს ამ შემთხვევაში არ ვაპირებ. უბრალოდ ვარიანტებს როდესაც ვითვლით, ხო, ჩვენ ანალიზს იმისთვის ვაკეთებთ, რომ დავთვალოთ ცუდი ვარიანტი, იმიტომ რომ ცუდი ვარიანტი თუ არ მოხდა და კარგი მოხდა, ამას რა ჯობია, მაგრამ ის უნდა დაითვალოს და არ შეიძლება ამაზე დღეს ესე საუბარი, რომ ნახე რუსული სპეცსამსახურები რა, ანუ რუსულ სპეცსამსახურებს აქვს ძალიან დიდი ტრადიციები, აქვს თავისი პრობლემები, რა თქმა უნდა, თუმცა ისტორია არის. იმედია სერიოზული, რომ მთელი 15 კაციანი ჯაშუშური ქსელი გამოაშკარავა საქართველოს. ის 15 კაცი რუსეთისთვის იყო ჩემის აზრით ხურდა რა, რუსული სპეცსამსახურებისთვის. მათ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ძალიან დიდი ალბათობით, ძალიან დიდი ვარაუდით ყავთ, ესე რომ ვთქვა, თავის წარმომადგენლები ბევრად უფრო ახლოს რეალურ საიდუმლო ინფორმაციასთან და არა ის, რომ ორი ბეგურა გამოფრინდა თუ სამი ბეგურა. და განსაკუთრებით ერთი რაღაც არ შემიძლია, რა ვთქვა, ხო, მე და ბატონის სოსო ექსპერტები არ ვართ, მაგრამ არიან ექსპერტები, რომლებიც აი გუშინ და გუშინ წინ გამოდიოდნენ და ამბობდნენ ეგეთ რაღაცას, რომ ხო, რა თქმა უნდა, რუსეთსო ძალიან აინტერესებსო საქართველოს ეკონომიკაში, ინფრასტრუქტურაში როგორ ვითარდება მოვლენებიო და ამისათვისო აგენტურული ქსელი ყავთ. ეხა დიდი ბოდიშით, ეხა
ჯაშუში ჭირდება რუსეთს იმის რომ რა ხდება თელასში გაიგოს რომელიც მისი საკუთრებაა და რუსული მენეჯმენტის ის ან დაუშვათ საქრუს ენერგოში რომელიც აკონტროლებს რუსები აკონტროლებენ იგივე გადამცემ ხაზებს რუსული კომპანიები სადისტრიბუციო კომპანიები რუსული ოქრო და ასე შემდეგ ეხა